საბურთალოს რაიონის გამგებელი ბექა მიქაუტაძე ჩაგორთვება ტელეფონით პირდაპირ ეთერში. ბატონო ბექა, თუ გესმით ჩემი და რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ რაიონში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით, სად არის ყველაზე მეტი პრობლემები, ხომ არ გაქვთ რაიმე ინფორმაცია დაშავებულების ან თქვათ გარდაცვლილების შესახებ, რა ინფორმაცია შეგიძლიათ მოგვაწოდოთ? ბატონო, მოგესალმებით. სამწუხაროდ მოვიდა ძალიან მძიმე ქირურგიული დიდი პრობლემები. საბურთალოზე ამჟამად პრობლემები ლოკალიზებულია. იყო სოფელში რომში პრობლემები, იყო სხვადასხვა ობნებზე, თუმცა ჩვენი ჯგუფებმა იმუშავეს სტრაფეზიუმში და ამჟამად ეს პრობლემები ლოკალიზებულია, თუმცა პრობლემაც შედა ზოოპარკის ტერიტორიაზე, ამ საბურთალოს რაიონია. ეხლა დავამთავრეთ საგანგებო ტაქსირი საბურთალოს რაიონის გამგებლობაში, ისე როგორც ყველა გამგებლობაში ხდება 24-ანი რეჟიმში გადასვლა, ყველა გამგებლობა მუშაობს 24-ანი რეჟიმში, როგორც მთელი ქალაქი და მთელი მთავრობა, ყველა ქუჩაშია, ყველა ღონისძიება სოტარეთი მისის მოხდეს მინიმალური ზარალით გამოსვლა ამ სიტუაციიდან, იმ წელ რასაც ძალიან ცუდი ციფრაა სიტუაცია ვერეს ხეობაში განსაკუთრებულად. მეტლაკლებაც სიმცირეა დაჩეს სხვა რაიონებში, თუმცა არის ლოკალური სახურავის დაზიანებები წყალის მიშევარდნა ოჯახებში. ამაზე ჩვენ საგანგებოდ მუშაობ და ყველა გამგებლობაში არის და მერიაში სათხოვნად ხელი ხაზი და მუშაობ ამ საკითხებზე და მოსახლეობას ვთხოვთ, რომ დაგვიკავშირდნენ. ჩვენ ერთ-ერთ ინტერვიუში მოვისმინეთ, მოქალაქეები ყვებოდნენ, რომ თითქოს და მათ საცხოვრებელ კორპუსი ჰქონდა პრობლემები და მაშველები მოუწოდებდნენ კიდევაც თითქოს რომ დაეტოვებინათ ეს საცხოვრებელი. თუ გაქვთ ამის თაობაზე ინფორმაცია და სხვა საცხოვრებელი ავარიული სახლების მდგომარეობის თაობაზე თუ გაქვთ მაგალითად ინფორმაცია? ეზოში იყო წყალი და იქ ჩვენი ბრიგადებს მუშაობდნენ ამ დროს, ეს ლოკალიზებული. ანუ ეხლა რაღაცა ესეთი სასტრაფო გადაუდებელი სამუშაოები სამუშაოზე ამჟამად ზოოპარკის ტერიტორიის გარდა არ არის, თუმცა პრობლემები არის, რომელსაც ყოველდან დავიწყოთ სამზარეულო დაკვეთას და უკვე ხელი ხაზი გახსნილია და არის შესაბამისი სიგნალები და ზარები, საცხოვრების პრობლემაა და არის სხვადასხვა. და ბოლოს ბატონო ბექა, მაინც მინდა კითხოთ, ხომ არ გაქვთ რაიმე ინფორმაცია დაღუპულების შესახებ? არა, მაგას ვერ დავადასტურებ, მე სამუშაოზე ეგეც რაღაცა საბედნიეროდ არა. გასაგებია, დიდი მადლობა ბექა მიქაუტაძე, საბურთალოს რაიონის გამგებელი გვერთვებოდა ტელეფონით პირდაპირ ეთერში და ახლა